მოგესალმებით გოგა TV-ზე ცნობილი ქართველი პიანისტი ხატია ბუნიათიშვილი პირველ შვილს ელოდება. Фото, რომელზეც ჩანს, რომ ორსულად არის. Социальურ ქსელში თავად პიანისტმა 14 თებერვალს სიმბოლურად სიყვარულის დღეს გამოაქვეყნა. Ბედნიერი ვალენტინობა წერს ბუნიათიშვილი социальურ ქსელში. Ვინ არის პიანისტის რჩეული ამ ეტაპზე უცნობია. ხატია ბუნიათიშვილი აქამდე ოფიციალურად არასოდეს ყოფილა დაოჯახებული, თუმცა ხშირად აწყვილებდნენ უცხოელ ვარსკვლავებთან. Ორი დღის წინ შვეიცარიაში ვიქტორია ჰოლში გამართულ კონცერტზე პიანისტი შავი კაბით წარსდგა. ფოტოებზე კი ნამდვილად ეტყობა, რომ ორსულად არის. Თუმცა პიანისტი მამის ვინაობას ამ დრომდე საიდუმლოდ ტოვებს. Მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.